ტრაფიკების ინდუსტრია სათავეს ისტორიულ 76 ექსატკეცილზე იღებს. 1920 წელს კალიფორნიის შტატის ქალაქ სან-ბერნარდინოში ძმებმა მაკდონალდებმა პირველი კაფე გახსნეს. ტრაფიკების ობიექტი ყველაზე იაფად და დიდი მოცულობით ბურგერებს და კარტოფილ ფრის ყიდდა. ძმების საქმიანმა პარტნიორმა რეი კროსმა პატარა კაფე მოგვიანებით მსოფლიო მასშტაბის იმპერიად აქცია. წელს მაკდონალდის ადგილობრივმა კერძო მუზეუმმა სან-ბერნარდინოში 75 წლის იუბილე აღნიშნა. Hamburgerებით და კარტოფილით დროის შესაფერის სწორი საკვებით ისინი ამერიკის ისტორიაში შევიდნენ. იყო დრო, როცა კაფე მაკდონალდი ამერიკაში პრესტიჟულ ადგილად ითვლებოდა. მაშინ ყველაზე ლამაზი გოგონები იკრიბებოდნენ და საუკეთესო მანქანებიც იდგა. დღეს მდგომარეობა შეიცვალა ახალგაზრდობა ჩიპოტლეს ტიპის კაფე სამჯობინებს. საოცარი სისწრაფით მზარდი მექსიკური სამზარეულოს ქსელი აცხადებს, რომ ჯანსაღ საკვებს ყიდის. ვაშინგტონის ჩაინათაუნში ჩიპოტლე მაკდონალდის გვერდითაა და ის ბევრ კლიენტს იზიდავს. ჯანსაღად ვიკვებები, ჯანმრთელობას ვფრთხილდები, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სამხრეთ კალიფორნიის უნივერსიტეტის პროფესორის შონ ჰაიტის თქმით, ჩიპოტლე ახალი ტიპის სწრაფიკვების ობიექტია. ჩიპოტლე პანერა და სხვები დანარჩენისგან ინდივიდუალური მიდგომით და კლიენტისთვის კერძის ადაპტირებით გამოირჩევიან. მართალია, ისინი სწრაფიკვების ობიექტები არიან, მაგრამ ამავე დროს გაცილებით მაღალი ხარისხის პროდუქციას ყიდიან. ნიუ-იორკში რესტორანი შეიქ შეკი ბურგერებს ანგუსის ხორცით ამზადებს, ვეგეტარიანელებს კი პორტობელოს სოკოს სენდვიჩს თავაზობს. მსგავსი რესტორნები ახალგაზრდებში გაცილებით მეტი პოპულარობით სარგებლობს. კომპანიამ აქციების პირველადი საჯარო გაყიდვა სულ ახლა ხან მოაწყო. Recent statistics over the last 4 years have shown. ბოლოდროის სტატისტიკით 4 წელიწადში ახალგაზრდებს შორის ამგვარი რესტორნების პოპულარობა 5%-ით გაიზარდა, მაშინ, როცა სტრაფიკების ობიექტების რეიტინგები ძირითადად არ შეცვლილა. მაკდონალდის მოგება მცირდება გასულ წელს ჩინელი მომხმარებლის მიერ ვადაგასული ხორცის მიწოდებამ მის სახელზე უარყოფითი გავლენა მოახდინა. სკანდალი სტრაფიკების ანალოგიურ კომპანია KFC-ზე წაისახა. მაკდონალდი იძულებული ხდება დივერსიფიცირებას მიმართოს, მენიუში უფრო ჯანმრთელი კერძები ჩართოს და ის შედარებით ადაპტირებადიც გახადოს. სტრაფიკების გიგანტურ კომპანიებს თანამშრომელთა ხელფასის ზრდის მოთხოვნების დაკმაყოფილებასთან ერთად ინდუსტრიის სწრაფად ცვალებად რეალობაში ინოვატორული გზების ძიება და მომხმარებლის გემოვნებაზე მორგება უწევთ. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.